ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივა 2018 წლიდან ქაღალდის რეცეპტს ელექტრონული რეცეპტი ჩაანაცვლებს. იმერეთის გუბერნატორმა რეგიონის ყველაზე წარმატებული სპორტსმენები დააჯილდოვა. საერთაშორისო ასპარეზობაზე მიღწეული შედეგები 3 ოქრო, 5 ვერცხლი და 4 ბრინჯაო ზესტაფონელი სპორტსმენების მიღწევების სპექტრში. ელექტრონულ რეცეპტზე გადასვლა 2018 წლიდან სავალდებულო გახდება. ფორმა ნომერი 3 რეცეპტის ქაღალდის მატარებელი ელექტრონული ფორმით შეიცვლება. რეფორმა პირველ ეტაპზე თბილისის მასშტაბით განხორციელდება. ეტაპობრივად კი მთელ საქართველოს მოიცავს. პროექტი შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ კლინიკების წარმომადგენლებს გააცნო. მინისტრის განცხადებით ეს იქნება სელექციური კონტრაქტირების კიდევ ერთი კრიტერიუმი. სამინისტრო ხელშეკრულებას გააფორმებს მხოლოდ იმ სამედიცინო დაწესებულებებს, რომლებიც ელექტრონულ სისტემაში ჩაერთვებიან. ჯანდაცვის სამინისტროს ამ რეფორმას უკვე შეუერთდა სამედიცინო კორპორაცია ევექსი. პროექტის ფარგლებში ყველა მსხვილი ქსელური ფარმაცევტული კომპანიისა და 15-მდე კერძო აფთიაქის წარმომადგენლები გაეზნენ ელექტრო რეცეპტის სისტემას. ტრენინგი თბილისის მასშტაბით 1000-ზე მეტ ექიმს ჩაუტარდა. ექიმებისათვის ტრენინგების ჩატარება დაგეგმილია რეგიონებშიც. დღეისათვის ელექტრონული რეცეპტების სახელმწიფო სისტემაში თბილისის მასშტაბით 1000-ზე მეტი ექიმი და 500-მდე სააფთიაქო დაწესებულებაა რეგისტრირებული. იწყება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი ელექტრონულ ჯანდაცვის სისტემაზე გადასვლისაკენ. ერთ-ერთი დიდი კლინიკების ქსელი ევექსი უკვე ჩაერთო ელექტრონულ რეცეპტებში. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ დაწვრილებით განუმარტეთ იმ გრაფიკის შესახებ, რომლის განმავლობაშიც მოხდება ეტაპობრივად ჩართვა კლინიკების. მომავალი წლის დასაწყისიდან ეს უკვე შეეხება თბილისის კლინიკებს და შემდეგ ეტაპობრივად გაგრძელდება დიდი ქალაქების და საბოლოოდ მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ამ ეტაპზე ეს იქნება ჯანდაცვის სამინისტროს ეგრეთ წოდებული სელექტიური კონტრაქტირების კიდევ ერთი კრიტერიუმი, როდესაც სამინისტრო ხელშეკრულებებს გააფორმებს მხოლოდ იმ სამედიცინო დაწესებულებთან, რომლებიც მიყვებიან ამ გრაფიკს, ანუ ახორციელებენ ამ ჩართვას ელექტრონულ სისტემაში. თავისთავად ამ სისტემაზე გადასვლა ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში პაციენტებისათვის, რადგან მათ მნიშვნელოვან კომფორტს შეუქმნის, ასევე მნიშვნელოვანი არის და ყველაზე მთავარი არის ხარისხის კონტროლისათვის. ეს არის საერთაშორისოდ მიღებული სტანდარტი და საქართველოს სულ მალე უკვე მომავალ წლის დასაწყისიდან მთლიანად შეუერთდება ამ სისტემას. ელექტრონული რეცეპტი ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერის, ამ მიმართულებითაც აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა და უკვე 2018 წლიდან ელექტრონული სამედიცინო ჩანაწერი ეტაპობრივად გახდება, ასე ვთქვათ, სავალდებულო მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჯანდაცვის სამინისტრომ აქტიურად მიიღო მონაწილეობა სამედიცინო პერსონალის გადამზადებაში. 1156 ექიმი იყო რეგისტრირებული სისტემაში თბილისის მასშტაბით ელექტრონულ რეცეპტის, ასე ვთქვათ, სისტემაში და მოხდა მათი, ასე ვთქვათ, არა მარტო სამედიცინო პერსონალის გადამზადება, არამედ მოხდა ფარმაცევტული ნაწილის ზემუშაობა, ფარმაცევტების გადამზადება. ყველა დიდი სააფთიაქო ქსელი, რომელიც დღეს წარმოდგენილი არის საქართველოში, მოხდა მათი ინტეგრირება ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონული რეცეპტის სისტემაში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ თბილისში და გარდაბნის მუნიციპალიტეტში გამოავლინეს არარეგისტრირებული 2 საწარმო, სადაც ხდებოდა სხვისი სასაქონლო ნიშნით უკანონოდ ნიშანდებული დიდი ოდენობით საქონლის წარმოება. საგამოძიებო მოქმედებებით დადგინდა, რომ ქალაქ თბილისში და გარდაბნის მუნიციპალიტეტში წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ მოეწყო საწარმოები, სადაც სასაქონლო ნიშნის მართლსაწინააღმდეგო გამოყენებით ხდებოდა სარეცხი საშუალებების უკანონოდ დამზადება. გატარებული სამძებრო ღონისძიებების შედეგად ამოღებულია სარეცხი საშუალებების დასამზადებლად განკუთვნილი დიდი ოდენობით ქიმიური ნივთიერებები.
გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 196 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 5 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ თბილისსა და გარდაბნის მუნიციპალიტეტში გამოავლინეს არარეგისტრირებული 2 საწარმო, სადაც სხვისის სასაქონლო ნიშნით უკანონოდ ნიშანდებული დიდი ოდენობით საქონლის წარმოება ხდებოდა. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ქალაქ თბილისსა და გარდაბნის მუნიციპალიტეტში წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ მოეწყო საწარმოები, სადაც სასაქონლო ნიშნის მართლსაწინააღმდეგოდ გამოყენებით ხდებოდა სარეცხი საშუალებების: ABC, პერსილი, არიელი, კალგონი, ფეირი, ფენა, გუტა, დომესტოსის უკანონო დამზადება. გატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულ იქნა სარეცხე საშუალებების დასამზადებლად განკუთვნილი დიდი ოდენობით ქიმიური ნივთიერებები, ეტიკეტები, ბოთლები და სარეალიზაციოდ გამზადებული, სხვისის სასაქონლო ნიშნით უკანონოდ ნიშანდებული 2001-ამდე სხვადასხვა დასახელების სარეცხე საშუალება. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 196 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელი ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 5 წლამდე ვადით. რეგიონის იმ სპორტსმენთა შორის, რომლებიც 2017 წლის განმავლობაში ოლიმპიურ და არაოლიმპიურ სახეობებში განსაკუთრებული შედეგების გამო იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორმა დააჯილდოვა ზესტაფონელი მოჭიდავე ალექსი სვიანაძეც მოხდა. 12 ყველაზე წარმატებული სპორტსმენის დაჯილდოების ცერემონიას ასევე ესწრებოდნენ იმერეთის ვიცე-გუბერნატორი იოსებ ხახალეიშვილი, ქუთაისის ვიცე-მერი გიორგი იობაშვილი, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები და მოწვეული სტუმრები, მათ შორის ზესტაფონიდანაც. ღონისძიება არტ გალერეაში გაიმართა, სადაც ცნობილი მხატვრების გამოფენა მოეწყო და სხვადასხვა მუსიკალური კომპოზიციებიც იყო წარმოდგენილი. რაც შეეხება თავად ალექსი სვიანაძეს, მან 2017 წელს საქართველოს ჩემპიონობით დაიწყო, გახდა ევროპის ჩემპიონი, ევროპის თასზე კი მესამე ადგილი აიღო. მესამე პოზიციაზე გავიდა ის მსოფლიო პირველობაზეც. წლის ბოლო ასპარეზობა ევროპული ტურნირი იყო, სადაც ალექსი სვიანაძე ჩემპიონი გახდა როგორც პირად, ისე გუნდურ ჩათვლაში. მომავალი წლიდან ის ახალგაზრდულ ნაკრებში ასპარეზებს. სამი ოქრო, 5 ვერცხლი და 4 ბრინჯაო. ამ შედეგები დაასრულეს საერთაშორისო ასპარეზობა ზესტაფონელმა მოზარდმა ძიუდოისტებმა, რომელიც თურქეთის ქალაქ სამსუნში გაიმართა. ყველა ორთა ბრძოლა მოიგეს და ჩემპიონის ტიტულს დაეუფლნენ შალვა გურეშიძე, ზურა ჯუღელი და გაგა ჯუღელი. უჭიდავ მე მძიმე წონაში ჩაწადგენილი იყო საქართველოს 2 გუნდი, მძიმე წონაში მოვიგე 4 შეხვედრა და დავიკავე პირველი ადგილი. ჩვენი ეს შეჯიბრი ჩვენთვის ძალიან შედეგიანი გამოდგა და მომავალშიც პროგრამატიკას ამოდეს მივაღწევთ. უჭიდავი 4 შეხვედრა, მოვიგე 4-დან 4-ვე, დავიკავე პირველი ადგილი და ვარ მადლობელი ჩემი თავის. უჭიდავი 5 შეხვედრა, 5-დან მოვიგე 5-ვე და ეს ჩემთვის მეორე საერთაშორისო ტურნირია და ორივეჯერ ოქრო და მადლობელი ვარ ჩემი ტრენერებს. ეს იყო ჩემი პირველი საერთაშორისო შეხვედრა. მე ავიღე 3 ჭიდაობა ვიჭიდავე, აქედან 2 მოვიგე, 1 წავაგე და მოვალში მინდა უფრო კარგად ვიჭიდავ. მოზარდი სპორტსმენების საერთაშორისო არენაზე გასვლას მათი მომავალი განვითარებისთვის მნიშვნელოვანს უწოდებენ მწვრთნელები და ხელშეწყობისთვის მშობლებს მადლობას უხდიან. პირველ რიგში მინდა ბიჭებს მიულოცვა ესეთი დიდი წარმატება, ეს არამარტო მათი ჩვენი ქალაქის და ქვეყნის წარმატებაა, იმიტომ რომ საზღვარგარეთ ვიყავით, ასე ვთქვათ, გასულ და რაც შეეხება მის მნიშვნელობას, მე ვიტყვი რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია აი ბავშვებისათვის, მათი განვითარებისათვის, რაც შეეხება, იმიტომ რომ არა ვართ მაინც და მაინც განებივრებული ჩვენ ქვეყნის გარეთ გასვლას. ერთია, როცა შენ ქვეყანაში და შენ ქალაქში ჭიდაობ და მეორეა, როცა შენი ქვეყნისთვის ჭიდაობ, შენი ქვეყნის გარეთ, ფარგლებს გარეთ და ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ამას. დაწყილი მისი ფსიქოლოგიური მომენტი და დამთავრებული ფიზიკური მონაცემების გამოვლენა. მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ მშობელს, რომელიც გვერდში დაგვიდგა და შეგვაძლებინეს, რომ მეორე თურქეთის რესპუბლიკაში საერთაშორისო ტურნირზე ვიყავით ქალაქ სამსუნში და დიდი წარმატება მივახციეთ, ავიღეთ 3 ოქროს მედალი, 4 ბრინჯაო იყო და 5 ვერცხლი იყო. მაყოფილები ვარ ჩვენ ბიჭების გამოსვლით, რომლებიც ასე გასახელეს და ასახელეს ქალაქი და მიმედოვნებ, რომ მომავალში ამ მშობლებსაც და ბავშვებსაც არ მოუწევთ თავის ხარჯების გაღება და ალბათ მოუწევთ იმის საშუალებას, რომ თავრობის ხარჯით წავიდნენ ბავშვები და მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო ტურნირზე, რომელიც საჭიროა, რომ გავიდნენ ქვეყნის გარეთ და მიიღონ მონაწილეობები ამ დიდ რანგის შეჯიბრებებში. ლევანდელი საშეჯიბრო კალენდარი მოჭიდავეებმა სწორედ ამ ტურნირით დაასრულეს. ვარჯიში ახლა მომავალი 2018 წლის ასპარეზობებისთვის გრძელდება.